მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე. დღეს მინდა გავშალო ოშოზე ტარო ასეთ თემაზე. რას მოიმოქმედებს? მისი ჩანაფიქრი, შერიგება მოხდება, ნაბიჯს გადმოდგამს. ეს იქნება შაბათკვირის პროგნოზი. შაბათკვირის პროგნოზი. ესე იგი, ვიმეორებ შეკითხვებს. ეს იქნება შაბათკვირის პროგნოზი და დავსვათ ასეთ შეკითხვებს. რას მოიმოქმედებს? მისი ჩანაფიქრი, შერიგება მოხდება, ნაბიჯს გადმოდგამს. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ეს ვიდეო დიდი ალბათობით მათვის იქნება, ვინც ეხლა მიყურებს, ვინც ამოირჩევს ამ ვიდეოს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ვერ შეგპირდებით, რომ ყველა სიტყვა თქვენთან მიმართებაში რეზონირდება, მაგრამ რაღაცა ინფორმაცია მაინც გენიშნებათ და შეიძლება ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს თქვენთვის ტაროდან, რომელიც აი ძალიან საჭირო დროს გამოგადგებათ და გაგახსენდებათ აი დღევანდელი ტარო საჯარო კაშლა. ოშოძენ ტარო ის გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას დღეს? თქვენი ურთიერთობა დღეს. ტარო როგორ ხედავს ამას, ამ ურთიერთობას? აბა ნახოთ. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? ნახოთ, ა. პირველი. მეორე შეკითხვა. მისი ლტოლვა თქვენს მიმართ, ეს ფიზიკური ლტოლვა თუ უფრო ნამდვილი სიყვარული? აბა ნახოთ. ესე იგი, მეორე შეკითხვა. მისი ლტოლვა თქვენს მიმართ, ეს ფიზიკური ლტოლვა თუ ნამდვილი სიყვარული? აბა ნახოთ. შემდეგი შეკითხვა, მესამე. რას აპირებს ამ ურთიერთობაში? დროებით ყოფნას თუ სულ ყოფნას? ასე სულ ყოფნაში მოიაზრება უკვე თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივაც. მეოთხე, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას? აი ეს შეკითხვა უკვე ყველას დაგაინტერესებს. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას? დავიწყეთ. პირველი. თქვენი ურთიერთობა დღეს. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? აბა ნახოთ. გაჩვენებთ ჯერ თქვენ პირველ რიგში. თქვენი ურთიერთობა დღეს. ეს ურთიერთობა როგორც ხედავთ, აი ამ არკანიდან გამომდინარე, ეს არის მეტაფორული გამოსახულების არკანები, ძირითადად ეს ოშოს დასტა არის მეტაფორული. ნახატების მიხედვით უნდა გამოვიტანოთ დასკვნა და რა თქმა უნდა ყველა არკანს თავისი მნიშვნელობა აქვს. ესე იგი, თქვენი ურთიერთობა გავს დაახლოებით აი ამ არკანს. ეს არის დაძაბული, ეს არის მძიმე, ეს არის ნეგატიური ფიქრები, ეს არის ნეგატიური ურთიერთობა. პირველი შეკითხვის პასუხი. მეორე შეკითხვის პასუხი. მისი ლტოლვა თქვენს მიმართ, ეს ფიზიკური ლტოლვა თუ ნამდვილი სიყვარული? სანამ ამ მეორე შეკითხვის პასუხს გეტყოდეთ, ამ პირველ შეკითხვასთან კიდე მინდა დავამატო, რომ ეს არის მარტოობის კარტი, როგორც ხედავთ, ამ ეტაპზე ეს ურთიერთობა არის შეჩერებული. მარტო გრძნობს თავს, თქვენც მარტო ხართ. ესე იგი, მეორე შეკითხვას უბრუნდები. მისი ლტოლვა თქვენს მიმართ. აბა ნახოთ დანარჩენი არკანები მომცემენ. ეს ფიზიკური ლტოლვა თუ ნამდვილი სიყვარული? აბა ნახოთ. ეს ფიზიკური ლტოლვა თუ ნამდვილი სიყვარული? თქვენ წარმოიდგინეთ, ფიზიკური ლტოლვაც არის და ვერ ვიტყვი, რომ სულიერი გრძნობებისგან იყოს გამოფიტული. არა, არის სულიერი გრძნობებიც, არის სიყვარულიც.
რაღაც ნაწილი არის ფიზიკური ლტოლვას და რაღაცა ნაწილი არის სულიერი ლტოლვას თქვენს მიმართ. მას ენატრებით. ნამდვილად ენატრებით. Შემდეგ მესამე, რას აპირებს ამ ურთიერთობაში? Რას აპირებს ამ ურთიერთობაში? ნახოთ აბა, დროებით ყოფნას თუ სულ ყოფნას? Დროებით ყოფნას თუ სულ ყოფნას? იცით რა, აი აქ ჩანს პიროვნება, რომელიც თქვენთან კარგად გრძნობს თავს. Да, თქვენ რომ ამ ეტაპზე რაღაცა პაუზა გაქვთ ამ ურთიერთობაში, ეს არ ნიშნავს, რომ ეს პიროვნება გასულია თქვენი ცხოვრებიდან. ესე იგი, მესამე შეკითხვის პასუხი, რას აპირებს ამ ურთიერთობაში? Дроებით ყოფნას. Дроებით ყოფნას, იცით რა არის? Ну, არის. Онда თქვენთან ურთიერთობა, ენატრებით თქვენ, კარგად გრძნობს თქვენთან თავს და დროებით იქნება თუ შემდეგ გაგრძელდება ურთიერთობა, ამაზე ჯერ არ ფიქრობს. არ ფიქრობს. აბა ვნახოთ ამ ურთიერთობაში სულ ყოფნას. სულ ყოფნას. ამ პიროვნებისთვის ძალიან მთავარია თავისუფლება. იცით, სულ იქნება თქვენთან თუ მის თავისუფლებას საშიშროება არ დაემუქრება. ეს ესეთი პიროვნებაა. თუ თქვენ დაუყენებთ საკითხს, რომ ხელი მოვაწეროთ, ჯვარი დავიწეროთ და ასე შემდეგ, ეს პიროვნება შეიძლება წავიდეს თქვენგან. იმდენად არ მოსწონს, იმდენად მიუღებელია მისთვის აი ეს რაღაცა ბიუროკრატიული წესები. ჯურისწერა კიდევ შეიძლება, მაგრამ ხელის მოწერა და ესე დაკანონება ამ პიროვნებისთვის მიუღებელია. შეიძლება შეკრთეს, შეიძლება დაფრთხეს და შეიძლება საერთოდ ისე წავიდეს, რომ თქვენკენ არც კი გამოიხედოს. ამიტომ გირჩევთ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ძალიან ფაქიზად იყავით ამ პიროვნებას, ან ძალიან ფაქიზად მოეკიდეთ ამ საკითხს. მეოთხე, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას? ამ ურთიერთობის პერსპექტივა. იქიდან გამომდინარე, რომ ეს ურთიერთობა რაღაცა პრობლემა არის თქვენში, ან იმ პიროვნებაში. იცით, წარსულიდან ვერ გამოდის რაღაც ეს პიროვნება. წარსულის პატერნებით მოქმედებს. რაღაც აი ტრადიციული თუ თავისი მშობლების გავლენა თუ თავისი აღზრდის გავლენა თუ აი რაღაცა გავლენის ქვეშ არის მოქცეული ეს პიროვნება და ეს უშლის ხელს თქვენი ურთიერთობის განვითარებას. ეს არის მეოთხე შეკითხვა. აი ესეთი პერსპექტივა, რაღაცა გაურკვეველი, იმიტომ იქიდან გამომდინარე, რომ თქვენთვის ორივესთვის, ან მარტო იმისთვის, აბა ვნახოთ ეს რომელს გეხებათ უფრო მეტად. უფრო მეტად რომელს გეხებათ, აბა ვნახოთ. თქვენ ხართ, აბა თქვენი წარსულზე აბა თქვენ როგორც ესე იგი წარსულიდან უნდა გამოხვიდეთ, წარსულში არ უნდა იყოთ ჩარჩენილი გესმით, ეს ხელშეუშლის თქვენს მომავალს. მაგისი თქმა მინდა. და ახლა ვფიქრობ, როგორ დავსვა შეკითხვა. აბა როგორ ხედავთ ტარო თქვენ მომავლის რწმენით? მომავლის რწმენაში თქვენ როგორ ხედავთ ტარო? მომავლის რწმენაში თქვენ მაინც და მაინც არა გაქვთ რწმენა და მოქმედებთ ნელა, ცხოვრების დინებას მიყვებით ძალიან ნელა, ნელა, ნელა. აბა ვნახოთ იმ პიროვნებას, რამდენ როგორ ხედავს ტაროს კარტი იმ პიროვნებას მომავლის რწმენაში. მომავლის რწმენაში. მომავლის რწმენა ამ ადამიანს კი როგორ არა აქვს, ნამდვილად პრაგმატული აზროვნება აქვს და ის უყურებს აი ამ სიტუაციასაც კი, ამ სიტუაციასაც კი უყურებს ძალიან პრაგმატულად თავისი ინტერესებიდან გამომდინარე, თუმცა კარგად გრძნობს თავს თქვენთან ურთიერთობაში. მისთვის დიდი მნიშვნელობა არ აქვს, ხელი ექნება მოწერილი თუ არა თქვენთან. არ აქვს დიდი მნიშვნელობა. აი თქვენთვის უფრო აქვს მნიშვნელობა. თქვენთვის.
მოდით აბა ვნახოთ ბოლოს შეკითხვა დავსვათ ახლა ამ საჯარო გაშლაში ბოლოს შეკითხვა მეხუთე შეკითხვას დავამატებ ეს არის როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს დაქორწინებას აი მოდით ესე პირდაპირ შევეკითხოთ როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს დაქორწინებას თქვენს ერთად ყოფნას თქვენს ერთჯერ ქვეშ ყოფნას ვნახოთ აბა თქვენს დაოჯახებას როგორ ხედავს ტაროს კარტი პერსპექტივა თქვენი დაოჯახების პერსპექტივა თქვენი დაოჯახების აბა ნახოთ თქვენი დაოჯახების პერსპექტივა ჩემო კარგო ნაკლებია მე მგონი ხედავთ რომ პიროვნება ვინც თქვენ ყავთ არჩეული რაღაცა პერიოდი არის თქვენთან მაგრამ ეს არ არის მყარი გრძნობა ეს არის ისეთი გრძნობა რომლისგანაც ის განთავისუფლდება კი არა და ის დაიცლება რაღაცა პერიოდის მერე და ის ალბათ გავა თქვენი ცხოვრებიდან ეს არ არის სანდო პიროვნება ანუ თქვენ რომ გონიათ რომ დაუშვათ მას უყარხართ და რაღაცა შეიძლება ამ ეტაპზე მართლაც უყარდეთ მაგრამ რაღაცა პერიოდის მერე აი ჩვენი შეკითხვის პასუხად ასეთი არგანი ამოვიდა ეს არის ორსახოვანი ადამიანი რომელიც შეიცვლის თავის დამოკიდებულებას თქვენს მიმართ რაღაცა პერიოდის მერე აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა ჩემო კარგო ესე იგი ჩვენ დღეს გავშალეთ საჯაროდ ტაროს კარტი შაბათკვირის პროგნოზი რას მოიმოქმედებს მისი ჩანაფიქრი შერიგება მოხდება ნაბიჯს გადმოდგამს და ესე იგი კონკრეტულად მე მგონი ამ შეკითხვებზე არ გამიცია პასუხი ხო რაღაცა ისე განვიხილე თქვენი ურთიერთობა მოდით ახლა უშუალოდ ამ შეკითხვებს გავცემ პასუხს შაბათკვირის პროგნოზი ორი დღე დასვენების დღეები ახლოვდება რას მოიმოქმედებს რას მოიმოქმედებს? ეს ამოვიდა ისეთი კარტი, რომ არის ნეგატიური არკანი, უფრო არაფერს არ მოიმოქმედებს. აბა ვნახოთ, მისი ჩანაფიქრი შაბათკვირას, აბა ვნახოთ, მისი ჩანაფიქრი. შერიგება მოხდება? შერიგებაზე. ახლა ნახეთ რა ხდება ეს უკვე ორი არკანია რომელმაც წარმოშვა რაღაცა უკვე ერთი შინაარსი შეიძლება თქვენს ურთიერთობაში ახალი ეტაპი დაიწყოს ესე იგი ცალკე აღებული ეს არკანი ნიშნავდა რაღაცას დასასრულს ურთიერთობის დასასრულს მაგრამ აი ამ მეორე არკანთან ეს უკვე არის რაღაცის დასასრული რაღაც ერთი პერიოდის დასასრული და ახლის დაწყება აი ამ არკანთან ერთად გესმით ახალი პერიოდი იწყება თქვენს ურთიერთობაში შემდეგ და მესამე შეკითხვა ნაბიჯს გადმოდგამსო შაბათკვირას აბა ვნახოთ როგორ ხედავს ტაროს კარტი ამ პიროვნების მხრიდან ნაბიჯს გადმოდგმას როგორ ხედავს ტაროს კარტი ნაბიჯს გადმოდგმას იცით ის არ ჩქარობს. იქნებ თქვენ დაეკონტაქტოთ. მოდით აბა დავსვათ ესეთი შეკითხვა. რა შედეგს გამოიღებს თქვენი დამესიჯება, თქვენი დარეკვა, აი ამ პიროვნებას დაურეკოთ და მაგალითად დაპატიჟოთ ყავაზე ან რა ვიცი, სადმე. ხომ გინდათ რომ შერიგდეთ? გადადგით ნაბიჯი. რა მოხდა მერე? მოდით აბა ვნახოთ როგორ ხედავს აი იმ შედეგს რომელსაც გამოიღებს მაგალითად თქვენი დარეკვა აი ამ შაბათკვირას ამ პიროვნებასთან დარეკვა ნახოთ აბა როგორ ხედავს ტაროს კარტი ამ შედეგს აი ნახეთ ეს გამოიღებს შედეგს ჩემო კარგო ძალიან დიდ შეიძლება ითქვას აი თქვენი ურთიერთობა განახლდება რაღაცა დიდი ენერგიებით. დიდი შეიძლება ითქვას, როგორც პირველად იყავით, აი ისე დაბრუნდება ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში. აი ესეთ შედეგს გამოიღებს თქვენი დარეკვა, ჩემო კარგო. დღეს გაიშალა ტაროს კარტი ასეთ თემაზე, შაბათკვირის პროგნოზი. რას მოიმოქმედებს?
მისი ჩანაფიქრი, შერიგება მოხდება, ნაბიჯს გადმოდგამს. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა, მე მომეწონა დასასრული ამ ინფორმაციის. მადლობთ, რომ მიყურეთ, შემოკარგებოდა, ვინც დარჩით ვიდეოს ბოლომდე. იმედია, რაღაც ინფორმაციები რეზონირდა თქვენთან მიმართებაში. ღმერთმა ქნას, რომ თქვენმა დარეკვა მასთან გაჭრას და გადმოდგას ნაბიჯი და შაბათ-კვირას შეხვდით ერთმანეთს ყავაზე. ხო, ესე იგი, გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს მოწონება ქვევით, მადლიერების გამოხატვა არ დაგავიწყდეთ, ეს თქვენთვის აუცილებელი ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ეს თქვენთვისაც კარგია, ტაროსთვისაც კარგია, ტაროს არხისთვისაც და ჩემთვისაც, რა თქმა უნდა, მოტივაცია მომემატება. გარდა ამისა, პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველებისთვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343. WhatsApp-ში ან Viber-ში, შეიძლება Messenger-შიც დამირეკეთ, მომწერეთ. შეიძლება Facebook-ში არ ვიყო და დამირეკეთ, ან Viber-ში მომწერეთ. დავთქვათ დრო, საათი და ონლაინში გავშალოთ ტაროს კარტი. დასვით შეკითხები, მიიღეთ ინფორმაცია, შეიარაღდით ინფორმაციით და გაფრთხილდით. გისურვებთ ბედნიერებას, კარგად ყოფნას. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. მომავალ შეხვედრამდე ღვთისმფარველობა ქონოდეთ.